Да, тяжелая картина. რაო ტიგრან? დაანებე თავი, ვერ ახედავთ კაცი გუნებაზე არ არის. დაუწყებთ ეხლა. რა უთხარიო, იმან რა გითხრა, მერე შენ რა უთხარიო? დახურეთას თუ გადაურჩი 15 წელიწადს ვერ გადაურჩებიო. მა კაცს რომ კლავდი რა გეგონეო, ვაი ტიგრანო, უი ტიგრანო. მაინც რა გითხრა ბიჭო იმ შობელ ზაღლმა? შოსეა გოგოლაძის ოხერი დედავატირეო. მართლა აგრე გითხრა? ხო. მილიონს ჩემთა გაფლანგვაზე როზის იმ შოშია გოგოლაძის ოხერი დედავატირეო. ვაი მე მართლა მაგის ყველა პატიმარი ვნახე გაქცეული ციხიდან. მაინც რატომაო? ეგრეო და ხე მე რა გიყო? აღარ იტყვი რა მოხდა. რა მოხდა ლიმონჯა? 18 კაცი ამამიცნო ერთმა დედაბერმა. შენს გამოცნობას რა უნდა ბიჭო? გაჭყლეტილ ნაფთის ბიტონს გიგავს თავი. შოშია შენს ხასიათზე არა ვარ. მერე? როგორ იქნება მეთქი კაცო? ამოსაცნობებში 17 რიჟა რუსი იყო. მარტო მე ვიყავ ტარაკანილი ჩავი სომეხი. გამძიებელი უნივა დედიჯან, აბა გამაიცა ამ ბიჭებში ტიგრან გულოიანი რომელიაო. არა მოვიდა პირდაპირ მე დამადო ხელი. ეს არისო. მე ვთხარ შეგაიქალო ცოტა მაინც დაფიქრე. ნუ აჩქარდები, ხო იცი რომ უპამ მეთქი. რა ქნა შვილო ვიცი რომ უპამ, მაგრამ შენ იყავ შენ სახეს რა დამავიწყებს. აა ესეც მე ვარ. მე ვთხარ მაინც დაფიქრდი მეთქი დედიჯან. კარგიო. დაფიქრდები წავალ აი იმ რუსს დავადებ ხელსა და შენ არ ჩაგწყვებაო. მე ვთხარი. უი დედიჯან შენ მიდი ხელი დაადე, მე შემწყვება თუ რეგ მე ვიცი მეთქი. ის არ ხო მაინც მე დამადო. მერე? რა მერე? დაში დაუკარი საღო დედიჯან როგორ მიცანი მეთქი.